ემსის გარაისყლესაო, აი ეგრე დასხვრეტ საოხრეს როგორც ვერდენკა ხესაო, მეხი კი ჩამოვათხრიშე ინტელიგენტის ყლესაო, მიადებს მე ბრიცება თან მიაშველებს ხელსაო, ბოლოს ბოდიშსაც მაიხდის, ლექცია მქონდა დღეს. ორი ღობე ამოვიარე, კაკაბი იჯდა კურხადა. გოდბური ვირის მუტელი თავზე დაგხურე ქუდადა. გარშემო შემოგიარე, ხო არსად გადგა მრუდადა. ღვინის დალევა მეწადა, ვერასო მცოლი შიშითა. ეგეთი ცოლიც მობილო, ჩემიც მოსტყანდა სფიშით. შავი. ქეიფობს გუწუნ კალაი, მე ორ მესამე დღე არის. ზაკონ ვერ მასდრექს ვაჟკაცსა, ზაკონ რა ჩემი ყლე არის. ნეტავ ისეთი ყლე მამცა, რომზეში გულში შავთ ხარო. გადავტანა მთელი ქვეყანა, შავ ახალი სამყარო. ივანე, მე იმით მიყვარ, რომ მამაჩემს არ გავისო. მამა სად აქ ყავ, ვინ აქ ყავ? ჯერ ის არ გაგიგავისო, 100 ყლით ნაკეთები ხარ თათრის ლეკის და ფშავლის. შავი. პაპიროზი და თამაქო. პაპიროზი და თამაქო, ორი ქალაქით მამაქო. მოდით ქალებო გაჩვენოთ ეს ჭიპი ქვემოთ რა მაქო. შავი. ის როგორ იყო ფილიპე, ჩიტა რო შეჰყავ მილშია. 10 თუმან დაგათვლეინეს, მაგრა გეჭირა მჯიხშია. რა გაგიჭირდა ასეთი რო ყოფდით ქვა და კირშია. 10 თუმნად ყველა მოგცემდა, ენახე გასაჭირშია. შავი. აი თამადა ყოფილხარ, ენით ბულბულსად გეხარო, ნეტავი ჩემი ყლე იყო ამდენ ხანს ფეხზე დგახარ. აქეთ ხვარ ამაავლიეს, ქალი მაგტაცეს დილასა. ვიხ ყავდათ გომე წარშია იძახნენ ჯვარი წინასა. მალედვე გადავეწევი ხანჯარს ვიხმარებ რკინასა. მინამ შენ გადაეწევი უკანას მასწყნენ წინასა. შირაქში ერთმა მეცხვარემ ხევის პირს ჩადგა ბინაო. იქვე მეზობლად ცხოვრობდა ვინმე ჩათალახი თინაო. თინამ მეცხვარე დაწყევლა თავის იმ ბოზი პირითა. სულა მოგიწყდეს ცხვარწროხა იზიდებოდნენ ვირითა. ეს რომ მეცხვარემ გაიგო დასწყევლა მყრალი პირითა. შენ რა მოგევსოს მუტელი თაბაშირი და კირითა. გამოდიოდე დილითა იყრეინებდე ჩხირითა. ცეცხლი ფუშურს გადაბურჩნულ. გაღმიდან შემოუთვლია ბაბა ლესა და ლელასა. მუტლები დავაიაფეთ გეპატიჟებით ყველა. ის შაიბრალეთ ქალებო, იმაზე ცოდო რა არის. პირთაქვე დაკიდებული ორივე თვალით ბრმა არის. ადგება, გადავარდება, საცა ყველაზე ღრმა არის. გებრალებოდეთ ქალებო, ის ხომ სულ თქვენი ყმა არის. იმითვე დასაჩუქრდებით, ვინც გამოიცნობს რა არის. შემოუარე კერასა, თითო შენ ვეცი ყველას. გოსტყლე მუტელში ქონდა, უი სად არიო? ერთი აყვავება მწნერს აყვავდებაო. ერთ კაცს ქვეშ აქვსიას წამალი უქნეს და ქვეშ ჩაიჯვაო. რაჭაში ქორწილში პატარძალმა დაამტკნარა და ასე დაიძახა. ნუ მოსაწლავი ვარ, ბარემ ამყანით და დავიცინებ. ხუმრობა ხუმრობაშიო, გოჭმა გოჭს შესცა ნაშშიო..